გამარჯობათ. დღეს ვისაუბრებთ სტრესის შესახებ. სტრესი ეს სიტყვა ყველას სმენია, მაგრამ ცოტამ თუ იცის როგორ ფუნქციონირებს სტრესი ჩვენს ორგანიზმზე. რეალურად სტრესის ზემოქმედებისას ჩვენ საუბრობთ დაღლილობაზე, საუბრობთ გაღიზიანებულობაზე, საუბრობთ თავის ტკივილზე და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ცოტა სხვა კუთხით შევხედავთ და ფსიქოლოგიურად მიუდგებით ამ მდგომარეობას, შეგვიძლია ვთქვათ ასე, რომ სტრესულ მდგომარეობაში ყოფი ადამიანი ძირითადად აქცენტირებულია გადარჩენაზე. ორგანიზმიც განწყობილია გარემოს მიმართ გადარჩენის პრინციპით. ეს მდგომარეობა შეიძლება გაგრძელდეს დღეები, კვირები, თვეები და წლებიც, რა თქმა უნდა. ამ მდგომარეობას ბევრი ვერც შეამჩნევს. ზოგისთვის ეს ჩვეულებრივი მდგომარეობაა და თითქოს შეგუებულიც კია ამ მდგომარეობაზე. მაგრამ თუ დაუკვირდებით თვითონ ამ ცხოვრების წესს, როგორ მიმდინარეობს სტრესის ქვეშ მყოფი ადამიანის ცხოვრება და შევამოწმებთ ჩვენს ცხოვრების რიტმს, შეგვიძლია მივიღოთ მეტნაკლებად ზუსტი მონაცემები. რა შეიძლება შემოწმდეს ასეთ ვითარებაში? ყველაზე უფრო მარტივია ჩვენი ძილის მდგომარეობა. როგორ გძინავს? შფოთავთ თუ არა ძილში? და ხშირად გვეღვიძება თუ არა ღამე? შემდეგ თუ დაუკვირდებით, ისაც შეგვიძლია შევატყოთ, როგორ შეიძლება სრულიად უცერემონიოდ შეგვეცვალოს განწყობილება. უცბად დავსევდიანდეთ, გავხდეთ ემოციურები, გავხდეთ უფრო აგრესიულები და შემდეგ დროის განმავლობაში ეს ყველაფერი ასევე უცერემონიოდ ჩაცხრეს. თუ დააკვირდებით კიდევ საკუთარ თავს, იგრძნობთ, რომ სრულიად ნორმალურ სიტუაციაში როგორ ხართ დაძაბულები, გაღიზიანებულები, ან გეჩვენებათ, რომ თქვენს ირგვლივ ხდება ისეთი რამ, რომელიც არ გაძლევთ ცხოვრების გაგრძელების საშუალებას. რომ ყველაფერმა აზრი დაკარგა, რომ ყველაფერმა დაგღალათ. აი სწორედ ეს კრიტერიუმები თუ შინაგანი ტესტი იძლევა სურათს, რომ თქვენ ხართ გამუდმებული სტრესის მდგომარეობაში და ეს სტრესი არ არის უკვე კონკრეტული. ეს შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რაღაც მოცემულობა, უფრო სწორედ ფსიქიკური
განწყობა, რომელიც ზის ადამიანში და მოქმედებს. თუმცა მისი მოქმედების პრინციპი შეიძლება სულაც არ იყოს ღია. ეს რას გულისხმობს? ეს გულისხმობს იმას, რომ ის ფუნქციონირებს ფარულად, არის ჩუმად და მხოლოდ მაშინ ამოიღებს ხმას. აქ რო ჩავწოთ უფრო ცოტა სხვა ტერმინები, უფრო ფსიქოლოგიური და ფსიქოპათოლოგიური, ის გადაიქცევა სიმპტომებად. ანუ თუ გარემო იმოქმედებს ჩვენზე და გაჩნდება იმის საშიშროება, რომ რაღაც მნიშვნელოვანი მოხდება ჩვენს ცხოვრებაში, რომ რაღაცა შეიცვლება, ან ჩვენი სტაბილურობა დაირღვევა, იმ წამსვე სტრესი მიიღებს სახეს. ანუ გაჩუმებული მდგომარეობიდან იგი ალაპარაკდება და ხილულად გადაიქცევა. ესე იგი, ჩვენ უნდა შევქმნათ საკუთარი თავის მაიდენტიფიცირებელი ემოციონალური მუხტი. ეს რას გულისხმობს? როდესაც ჩვენ ვღებულობთ გარემოსგან კრიზისულ სიტუაციას, ანუ როდესაც რაღაცა ცუდად გვეხება, უნდა მოვახდინოთ ამ ზემოქმედების სწორი იდენტიფიკაცია. ეს ნიშნავს შემდეგს. უნდა გავაცნობიეროთ, რა ხდება ჩვენს თავს რეალურად. როდესაც სტრესი უკვე დაგროვილია, როდესაც მას აქვს უკვე ფესვი გადგმული, ის იძლევა შესაბამის რეაგირებას ჩვენს ორგანიზმზე. მაგრამ ეხლა ესეთი კითხვა რო დავსვათ, რა ასაზრდოებს მას და რა აცოცხლებს? ანუ რა არის ის საკვები, რომელიც სტრესმა მიიღო და გააგრძელა ცხოვრება? პირველ რიგში ეს არის ყველაზე მცირე ულუფა, რაც შეიძლება მას მიეწოდეს, ეს არის გადაყლაპული ტკივილი, რომელიც უნდა გამოხატულიყო ემოციონალურად. ანუ ჩვენ შევჭამეთ ჩვენი ემოცია, უფრო მეტაფორულად რო წარმოვიდგინოთ, ესე იგი ჩვენ შევჭამეთ ეს ჯავრი და შემდეგ ვეღარ მოვახერხეთ ამ შეჭმული ჯავრის გადახარშვა. შეიძლება ეს სიტყვაც ვიხმაროთ მონელება. რატომ? როდესაც ეს მიღებული ტკივილი და ემოცია ჩარჩა ჩვენში და ჩვენ თავს ვიკავებდით მისი გამოხატვისგან, მას შეექმნა საუკეთესო პირობები ეფუნქციონირა ჩვენს ფსიქოლოგიურ მოდულში თუ მოდელში, რაც ჩვენი პიროვნულ ნაწილს წარმოადგენს და ყოფილიყო იქამდე, სანამდე არ მოხდებოდა რაღაც ემოციონალური გამოფრქვევა.
ამას დღეს ესეთ პანიკურ შეტევას ეძახიან, ანუ პანიკური შეტევა იწყება მაშინ, როდესაც დაგროვილი სტრესი, გარკვეული მოვლენის ზემოქმედების შედეგად გადმოიფრქვევა. ანუ იწყება ამის ამოხეთქვა, დაგროვილი, შეკავებული და შემაგრებული ემოციის. და ბევრს აქვს ასეთი მეთოდი, როდესაც სტრესს ღებულობს, მას ადეკვატური დამოკიდებულებით კი არ აფიქსირებს. აი წარმოიდგინეთ ესეთი რაღაც, რომ თქვენ მიიღეთ ცუდი ნიშანი გამოცდაზე, სადაც იყავით მომზადებულები და ელოდებოდით წარმატებას, მაგრამ იქ ჩაფლავდით და მიიღეთ დაუკმაყოფილებელი შეფასება. და თუ თქვენ ეს შეფასება არ აღიარეთ როგორც წაგება და ემოციონალურად არ მიეცით სწორი კვალიფიკაცია და უფრო გასაგებია რომ ვთქვათ, თუ თქვენ ეს მიღებული შედეგი ცრემლით კი არა, ღიმილით გააცილეთ, იფიქრეთ, რომ თქვენ საკუთარ სტრესს კარგი სადილი გაუმზადეთ. ანუ რეალურად ხვდებით გამოუვა სიტუაციაში. ეს რას ნიშნავს? ჩვენ გვეგონა, რომ ეს პირველი რეაქცია, რაც მივეცით არსებულ ამბავს, ამ შემთხვევაში გამოცდაზე მიღებულ უარყოფით შეფასებას, ეს დროებით იყო, მალე გაივლიდა და გამთავისუფლდებოდით ამ ემოციონალური მუხტისგან. მაგრამ რა ხდება? ხდება შემდეგი, რომ როდესაც ჩვენ რეაქციას ვაჩერებთ, არ ვაკეთებთ დროულ გამოპასუხებას გამღიზიანებელზე, ჩვენ ვაგვიანებთ სტრესზე ადეკვატური ზემოქმედებით მის გადამუშავებას. ანუ უკვე გვიანღა ჩხუბის შემდეგ მუშტებს აღარ ითქნებენ, არის ესეთი გამონათქვამი. და ამ დაგვიანების შედეგად სტრესის, ჯავრის, ტკივილის გადახარშვა არ ხდება და ის ისევ გუბდება ჩვენს ორგანიზმში. ეხლა ეს ყველაფერი მეტნაკლებად თუ გასაგებია. ეხლა თქვენ შეიძლება თქვათ ასეთი, ან ითხოვოთ, რომ ეხლა აი კი ეს ხდება, ამაზე ჩვენ შევთანხმდით, მაგრამ სად არის გამოსავალი, რა მოუხერხოთ ამ მდგომარეობას? პირველი ნაბიჯი არის თვით შეფასების ძალის გამოყენება. ეს რას ნიშნავს? ესე იგი, ჩვენ ვამბობთ ამ წუთას, როდესაც ჩემზე მოხდა ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ზეწოლა, ან რაღაცა გარემოებამ მაიძულა უკან დამეხია და აღმოჩენილიყავით დაზარალებული მდგომარეობაში, თქვათ, რომ ამ შემთხვევაში მე ვარ სტრესის ქვეშ. ანუ ვაძლევთ მდგომარეობას აღიარებით ჩვენებას. და
ამას უნდა შემდეგი გაგრძელება კონდეს. თუ ეს ესეა, როგორ შეიძლება მიღებული სიტუაციიდან თავის დაღწევა, სად არის გამოსავალი და თუ სადმე შეცდომა დაუშვი, როგორ შეიძლება ეს გამოვასწორო. ანუ უფრო გასაგებად რომ ვთქვათ, ჯერ ვაღიარებთ, რომ ჩვენ ვართ სტრესის ქვეშ. ეს რა თქმა უნდა ამ ტკივილს არ მოხსნის, მაგრამ აღიარება ეს უკვე არის ემოციის დამუშავების პირველი წყარო, ანუ პირველი ნაბიჯი ნეგატიური ემოციის დამუშავების. ეს რაში გვეხმარება? ეს გვეხმარება იმაში, რომ სტრესული მდგომარეობა, რომელიც იწვევს სისუსტის განცდას, შემცირდეს და გონებას მიეცეს პრიორიტეტი. ანუ მართვა სტრესზე აიღოს არა სიმპტომმა, ამ შემთხვევაში ფსიქიკურ და სომატურ გამოვლინებაზე გვაქვს საუბარი, არამედ ფიქრმა, აზროვნება, კოგნიცია. შემდეგ იწყება შემდეგი ეტაპი, თვითშეფასების ეტაპი. როდესაც ადამიანი სტრესულ მდგომარეობაშია, მას გონია, რომ ფსიქოლოგიურად დიდი ტრავმა მიიღო. და ამაზე ეძებს გამოსავალს, მატრამირებელ გარემოსგან დისტანცირდება, მოკლედ თავისებურად ეძებს ხერხს, რომ როგორმე ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს და თავს უშვებს. მაგრამ აქაც უნდა შევიტანოთ შესწორება. შემდეგი სახე უნდა მივცეთ ამას, რომ თქვენ სტრესულ მდგომარეობაში ფსიქოლოგიურად ტრავმირებული კი არ ხართ. თქვენ გადაიღალეთ სტრესთან ბრძოლაში. ანუ გადაღლილობა, რასაც შემდეგ ამ დეპრესიას უძახიან. და მერე ცდილობენ როგორმე ანტიდეპრესანტების საშუალებით ამ დეპრესიული მდგომარეობიდან გამოვიდნენ. სინამდვილეში ეს არის დროებითი პაუზა, თუ მინდა შესვენება დაარქვით, სტრესთან ბრძოლის ველზე. ანუ მოდი ესე ვთქვათ, დროებითი ზავი. მაგრამ უნდა შევქმნათ ახლა დამოკიდებულება ამ დროებითი ზავის მიმართ. რომ ეს მდგომარეობა იყო არა ჩვენი არჩევანი. უბრალოდ აქ ჩვენ სხვა გზა არ დაგვიტოვა ჩვენმა ფსიქიკურმა წყობამ. ეს რას გულისხმობს, რომ ფსიქიკა გვიცავს, რომ არ მოხდეს ფსიქოემოციონალური კოლაფსი. ანუ სხვა მეტაფორა რო ვიხმაროთ, ემოციონალური გადაწვა. შესაბამისად, ამ ბრძოლის ველიდან ფსიქიკა გადის და ისვენებს. და ამ მდგომარეობას უნდა ჩვენ დავარქვათ, რომ ეს არის ბუნებრივი რეაქცია ჩვენს ფსიქოემოციონალურ სიტუაციაში. ჩვენ რომ დეპრესიაში არ წავიდეთ, გაცილებით უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩავარდებით, ვიდრე ეს არის დეპრესია. ხლა ეს შეიძლება მოგეჩვენოთ პარადოქსალურად, მაგრამ ამაზე შემდეგში ვილაპარაკებთ. და კიდე აქ დავამატებ შემდეგ რაღაცას, რომ ჩვენი ეს დეპრესიული მდგომარეობა, ეს
კონფლიქტის, სტრესსა და ჩვენს დამოკიდებულებას სტრესთან მიმართებაში მოუძებნოთ უფრო შესატყვისი სახელი. და ეს ვთქვათ ესეთი მარტივი სიტყვით, რომ ჩვენ არ ვართ ფსიქიკურად ტრავმირებულნი, ჩვენ არ ვართ ფსიქიკური პრობლემების მსხვერპლი და გამოუვალი მდგომარეობა არ არის, აქ არის უბრალოდ შედეგი. ეს შედეგი აღინიშნება ესე. მე ვარ მხოლოდ გადაღლილი ამ ბრძოლით და მეტი არაფერი. დღეს ამით დავამთავროთ. მომავალ შეხვედრამდე.